ქართული კერძების რანკინგი, ვიცი რომ გინდოდა და წავიდა მწვადები, ხალხონო, მწვადები მეორეზე. პირველზე მე კი ვიცი რაც იქნება, მაგრამო. მეათეზე ფხალი არ მიყვარს. ნუ ნაკლებად. ხინკალი, მოდით ხინკალი იყოს პირველზე. მაინც ხინკალი პირველზე. აჭარული მერვეზე. და მაპატიებენ აჭარლები, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრს არ მოეწონება ჩემი არჩევანი. ბადრიჯანიც ძალიან მიყვარს მეოთხეზე. აუ, აი ღომი არ მიყვარს. არც გამისინჯავს, მაგრამ არანაირი სურვილი არა მაქვს მეცხრეზე. ჭადი და ყველი, ეს არის მესამეზე. კაი ტოლმაც მიყვარს ძალიან, აი კარგად შეზავებული. ლობიო მეექვსეზე და მეშვიდეზე იქნება. აუ, რაღა ხაჭაპური.